აქტიკურ ტექნიკური სამისავთქვი, ტექნიკური მახასიათებლები ეხლა მაგას გიტყვიან და თუ გაინტერესებს ბოლომდე უყურეთ. მე პატარა შეჯიბრებას მოწყოთ მედაში მანქანით. მოკლედ მეგობრებო, აი ეს ხალხი არის. ვინც მოიფიქრა და ესენი ჩამოიყო რა. ბატონო დავით. მე იმაზე გაიგო. ვიღაცა რო სტობრად მივიღე ხოლმე და ზარს ვაძლევ და შენ თუღე კამერას. ჩვენ ძეგლი მოგვიყვ, ჰა? დაპეტრეს გამოგეთია და რო ხტოდი და არა მიშოს. არა უშავს, ნუ ეგ გადაღების რაღაც ნიუანსები. მოკლედ, ესა თქვენ ჩამოყვალი მანქანები. ე ბატონო, ესენი ჩამოვიყვანეთ. კომპანიას ალპელი. რაღაც ალპინისტთან დაკავშირებულია, მთებზე რა ხან შეუძლია შეეულო რაღაც. ო ევერესტი ალბათ ვერეღო, მაგრამ არა უშავს. თვითონ მანქანას თუ ქვია რამე სახელი. ბაგი. ანუ ეს არის off-road go-karting-ი, ესე რომ ვთქვა, off-road karting-ი, ნუ ცნობილია ესევე ხალხმა, ზოგმა იცის ბაგი. და ხო უგზოობისთვის გამოდგება რა, რთული რელიეფებისთვის, ნუ ესენი ძირითადად საბავშვო მოდელებია რა. ესე ამაზე უკვე შეგიძლია რამდენი 180 კილოს უძლებს ახლა ესენი. და შეუძლია დიდ ადამიანსაც. რამდენი შეუძლია გაერთო ძალიან თავისუფლად. არა, მე ვაპირებდი გართობოს წამოდი. კი, აუცილებლად. ბავშვობაში ახლა არ მქონდა, მე მაინც არ მქონდა, ახლა გინდა ბეტლი მყავს. ეს პატარები რამდენი დადი? რამდენი კილომეტრი? პატარები დადის 20-30. ეს არის ახლა ელექტრო რა. ეს ამ შემთხვევაში ეს ელექტრო არის. და გვაქვს არა, ეს 30 დადის ეს. გადის 30 კილომეტრს საშუალოდ რა. და ეს დადის ბენზინია, უკვე 98 კუბიანია, ეს ბენზის რამდენსაც ჩასხავინდეს გადის. დადის 37 კილომეტრს. ოთრი თან ვატარდა სადმე გაგითავდეს? ბათუმში წახოდი ვიდან თელავიდან. არა, რატო დარჩები ეს 1000 ვატიანია ეს მოდელი. ამას ავზი რამდენია? კი. ამას აუზი აქვს 1.3. ის შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის, იმიტომ რომ უფრო დიდი ძრავი გვაქვს. დიდი ძრავიც არის, მასაც დიდია. ხო და კიდე იმაზეც არის გათვალისწინებული. მე მომოდი დავიჯე. კი, ამის ტვირთამწეობა 70 კილოა რა. ეხა ანუ დიდსაც უძლებს ეხა თუ ძალიან თუ ჩაეტევი, მოკლედ გიძლებს რა ეგეთი ტრანსპორტია. არა, ნუ მე ალბათ ჩავეტი, უნდა ჩავჯდე რა. რაღაც ისეთი მუღამი მაქვს რა, რომ როგორ